78 წელი მე მიმაჩნია განსაკუთრებულია საქართველოს ისტორიაში, არა მარტო ჩემი პირადი ცხოვრებისათვის, არამედ საქართველოს ისტორიაში. ეს იყო ის მოვლენა, როცა ხალხმა, პირველ რიგში ახალგაზრდობამ, ხელისუფლება საჩვენა, რომ შეუძლია დაიცვას თავისი ენა და თავისი სამშობლო. ახლა განა მე არ ვიცოდი, ეს კონსტიტუცია, რომელშიც შესწორება იყო შეტანილი და ქართული ენა სახელმწიფო ენა აღარ უნდა ყოფილიყო, აი ეს გამოქვეყნდა ხომ? მთელი თვე თვენახავარი არავითარი მოძრაობა არ იყო, არ ყურადღება არ მიაქციეს. მე დათი კოჩიკიშვილი იყო თავრწდები ახლა იმის უნივერსიტეტის რექტორი და ერთხელ ვკითხე, არ არის მეთქი არაფერი ამაზე? არო, არისო, რა ჩურჩულიაო ჯერო. ჩურჩულიაო და ну самомде იქნება ჩურჩული, ვერ გეტყვით ეს. რა თქმა უნდა, ისიც თანამიგზნობა ისმაგურდეზიანი იყო პარტკომის დივანი და ისმაკი უფრო აქტიურობდა, რომ გაეღვიძები ახალგაზრდობა, რომ ენას გვართმევა. სხვა შორის მე არ დამიმალავს მოსკოვში ბრეჟნევთან არის ისულა, სხვა ხელთან თითქმის ყველასთან იყავის, უსლოვთან, კირილენკოლთან, კაპიტანოვი ვაცებს უყალასთან თითქმის და ყველას უღნობდა. ცუდა დამთავრდება ეს ამბავი. ნუ აკეთებთ ამას. ლენინმა დატოვა, სტალინმა დატოვა მასში კონსტიტუციაში და თქვენ რატო გინდა დარჩეთ ისტორიაში, რომ თქვენ ამოშალეთ ეს? რატო აკეთებთ ამას? ბრეჟნევთან რატო არ მივედი? მინდა რა ეს რეზერვში ყოფილიყო. თუ რაღაცა გაჭირდებოდა, ნუ მე უკიდურეს შემთხვევაში მასთან მივიდოდი და რაღაც. მაგრამ ნუ ახლოს არ გაიკარეს. თქვენს ჩვენ გაუმჯობესებთ ამ ფორმულას, მაგრამ სახელმწიფო ენად ვერ დარჩება. ხელოვნებაში ჰქონდათ რომ გახსოვთ ერთიანი საბჭოთა ხალხი. თუ საბჭოთა ხალხი ერთიანია, სახელმწიფო ენაც ერთი უნდა იყოს. რა უნდა იყოს? ქართული ხარ იქნება სახელმწიფო ენა. რუსული უნდა იყოს. და ეს იგზნეს, იცით, ამ ქართველებმა, ამ ბავშვებმა, ახალგაზრდებმა იგზნეს ეს ამბავი. დილით ადრე არის სესია პარლამენტის, მაშინდელი სესია, უმაღლესი საბჭოს სესია, სადაც მოხსენებით უნდა გამოვიდე ამ თემაზე სწორედ. აი კონსტიტუციაში შესწორებები. და ეს საკითხი შემოიტოვე ბოლოსათვის. სადაც ბოლო ფრაზებში იყო საუბარი ენასთან დაკავშირებით. და რომ მოხსენებით გამოვდივარ იქედან პრეზიდუმიდან მოდის წერილები. ხან ინაურიძეს, ხან კოლბინი იყო ცეკას მეორე მდივანი. რომ უნივერსიტეტიდან ახალგაზრდობა გამოწამოვილ დაიძრა ახალგაზრდობა. მეორე წერილი მიიღეს პოლიტექნიკური ინსტიტუტიდან წამოვიდნენ ახალგაზრდები. მეორე იყო რომ ახლა ოპერასთან არიან. მეორე ბოლო წერილი იყო და რამდენი წერილიც არის, იმდენი ინაური გადის და ეს ხალხი ნერვიულობს. იცით, ინაური რო გადის, ესე იგი რაღაცა ხდება. უშურების უფროსი რაღაცაშია საქმე. და კარგი ამბავი არ არის. სხვაშორის ხმებიც შემოდიოდა იმიდან, ქუჩიდან. ხო და იმიტომ ბევრი ხალხი იყო, მე არ ვიცი ახლა, ანუ 20000, 30000, ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები. Ну, იცი ხო, ახალგაზრდა თითქმის ყველა ზოგიერთ შეიძლება ფეხს აყვა, მაგრამ უმრავლესობა მოვიდა იმ რწმენით, რომ ენა გადაერჩინათ. და ბოლოს, როცა ჩავედი, ჩავამთავრე, უკვე ხალხი მართლა შეკრებილია იქა მთელი ეს უზარმაზარი მასა და გამოაცხადე, რომ დავწოვოთ, შევინარჩუნოთ ფორმულირება, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფო ენა ქართული ენის გამოცხადებას. ეხლა ვერ აკეთებ, რა ხდებოდა იმ დარბაზში? ახლა ხო კომუნისტები, ხომ რა იყო მიდინები ისხდნენ სულ და სულ ისინი მინისტრები და სხვა და სხვა. ერთმანეთს ეხვევიან, კოცნიან და მე სიმართლე გითხრათ, აი ბოღმა მოაჭრა ხალხს, რომ ესე იგი თურმე როგორი ახალგაზრდები კი არა, აი აქ ამ თვითონ პარტიულ ელიტაში როგორ განიცდიან? და მაშინ თქვი ჩემთვის გავაკეთე დასკვნა, რომ პატრიოტიზმი დაკარგული არ არის არც პარტიულ ელიტაში და არც ახალგაზრდებში. არ დაიჯერეს, იცით, აი ეს ჩართული იყო სპეციალურად, ნუ მქონდა ეს ხედოლობაში რომ მოხდება ასეთი რამ და მთელი რუსთაველის გამზირი
ჩართული იყო და ხდებოდა ტრანსფილირება იმის, რასაც მე ვლაპარაკობდი, მოხსენების ზე იგი. მოუსმინეს, მაგრამ არ იშლებია. Ну, რა უნდა მექნა? გამოედი ბალკონზე დიდი მიკროფონით და მოუწოდე რომ ხო მოისმინეთ მეთქი. აი კიდევ იმეორებ, ქართული ენა რჩება სახელმწიფო ენად. აი, მე თავს იქნება რა უჯერა, 100 არ იქნება, თქვენ კი ამბობთ, მაგრამ მოსკოვიდან იტყვის ეს და 1000 რაღაცა. მე ჩამოედი დაბლა, შევედი ამ ახალგაზრდებში. ოდა მეუთხარი, ახლა მე მივდივარ. უნდა საქმე აქვს რაღაცა და თუ მინდა გამომყევით. ამედენ და გამომყვენ მართლაც ეს ასობით, ათასობით ადამიანი გამომყვა. დავედი ასე ყოფილი კიროვის ქუჩა როა, ახლა არ მახსოვს რა ქვია. აი ამ ქუჩაზე გამოვედი და მე ჩავედი მთავრობის სასახლეში, მთავრობის სასახლეს უძოდების მაშინ და ეზო. ეზო გამოტენილია ტანკებით. როგორ თქვენ არ დაგირეკავთ, არ გითხოვიათ ტანკები, ისე მეც ახლა რო იყოს ვიტყოდი კიდეს. ამან ეს კეთებოდა ავტომატურად. აქ რა ხდებოდა? ყველაფერი იცოდნენ იქ პოლიტბიუროში უკვე. ყველაფერი მე რას ვკითხულობდი, რა ვთქვი, რამდენი ახალგაზრდა გამოვიდა ქუჩაში, რა დატრიალდა, მე რა გამოცხადე, სულ ყველაფერი იცოდნენ. ბრეჟნევა კი არ განიხილა საკითხი. როცა იქ უნდა განიხილათ პოლიტბიუროზე და იქედან ახლა როგორ გამოვიდოდით, ღმერთმა იცის, მაგრამ მოხდა ისე, რომ მე სუსლოს გადაავალა, შენო შეკრიბებო და უძახო შევარდნაძესო, მის ახედან კილაშვილი იყო პატარიძე, კოლბინი მეორე მდივანი, კიდევ ის ემსახურებოდა საქართველოს და კირილენკო და სუსლოვი ატარებს. სუსლოვს მიაქცია ყურადღება, სამი გვერდი ჰქონდა თავისი ხელით ნაწერი. ცოტა იყო ნათქვამილო საქართველოში, რაღაცები მოხდა საშიკეთო, გეგმები სრულდება გადაჭარბებით, დოტაციური აღარაა საქართველო და კიდე რაღაცა და მერე წამოვიდა და წამოვიდა, რომ აი თქვენ სიმაღლეზე ვერ აღმოჩნდით, თქვენ ხალხმა არ დაგიჯერათ, ახალგაზრდობამ არ დაგიჯერათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ნუ მერე სხვა დაარჩენი აყვენ ამას, ზოგი ჩვენების აკაურების სხვათა შორის და დავამახსოვრდა ერთის ისა ერთ-ერთმა პოლიტბიუროს წევრმა, თავსდები კირილენკო იყო, ასე მომართა. ეტო ტვაი პარტკომი ორგანიზოვანი. ტვაი პარტკომი. კაკი პარტკომი? კტო უწევია უნივერსიტეტ პარტკომ? ის მაგორდეზიანი ეწყანო გითხარით. ის მაგის ნამუშევარი, ესე იყო, ნუ ახლა ჯაშუშები ახლა წავდა, მაშინ კიდე მეტი იყო, რამდენი ზგინდა, იმდენი იყო.